ეს საქართველოს ახალი პარლამენტია, რომლის მისასვლელზე დაზიანებული და შეუკეთებელია, ასევე მოუწესრიგებელია მისი მიმდებარე ტერიტორიაც. შეჩერებულია მშენებლობა. პარლამენტის დასრულებისთანავე უნდა მოწყობილი იყო დასასვენებელი ევროპარკი, რომელიც ხელმისაწვდომ იქნებოდა არა მხოლოდ პარლამენტის წევრებისათვის, არამედ თითოეული ქუთაისის. არასათანადო ჩატარებული სამუშაოების გამო ყოველი გაცვლის შემდეგ ფაქტურად შეუძლებელი ხდება ეზოში გავლა. ეს პრობლემა დიდ ყურადღებას საჭირო. ახლა ჩვენი ყოფებით ავტოქარხნის ტერიტორიულ ორგანოში, კერძოდ გორას სოფლის დასახლებაში. ეს დასახლება 2011 წლამდე ეკუთვნოდა წყალტუბოს რაიონს. ადგილობრივი თვითმართველობის ინიციატივით გორას სოფლის დარჩები დარეგისტრირდა. პრობლემებისა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს და ბოლოს მე როგორც ქუთაისის ცხოვრება და სტუდენტმა მინდა მიმართო ამჟამინდელ ხელისუფლებას. პარლამენტი დარჩეს ქუთაისში. ეს ჩვენი წარმატებისა და განვითარებისა წინდარია.